მოგესალმებით პატრიცემულო მაყურებლებო. დღეს ჩვენ გვაქვს საგანგებო გადაცემა. ზაფხულია ვისვენებთ ჩვენ სპეციალურად ჩამოვედით მე და ბატონი იაკობი კურორტებიდან იმისათვის რომ ჩამოწერა ეს გადაცემა და რატომ? იმიტომ რომ ძალიან დიდი არის თქვენი ინტერესი იმისადმი რას აკეთებს ჯანმო. იგეგმება თუ არა პანდემია და რა მდგომარეობა არის ამ მხრივ მთელ მსოფლიოში. რას ფიქრობს ბილ გეიტსი და რას ფიქრობენ გლობალისტები. ასევე მოგეხსენებათ რომ ამერიკაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში მოხდა ძალიან დიდი ცვლილებები ამ მიმართულებით, ძალიან ბევრი სასამართლოებია, ბევრი ინფორმაცია და ჩვენ გვინდა რომ ძალიან მოკლედ აი ამ 40 წუთის განმავლობაში მოვაწოდოთ თქვენი სიახლეები რას ხდება. ჩვენი სახელმწიფო სამწუხაროდ ჯანმო გამგეობის წევრად იმის ნაცვლად რომ გამოსულიყავით, რასაც ჩვენ ვითხოვდით თქვენთან ერთად, თქვენთან ერთად ყოველ შემთხვევაში, გახსოვთ რომ გაკეთდა პეტიცია, გაკეთდა მიმართვები, გაკეთდა წერილობითი, სატელევიზიო მიმართვები, გადაცემები, გაკეთდა პეტიცია, რომელსაც ხელი მოაწერეს 300 ადამიანმა სულ, იმიტომ ფორსირებულად გაკეთდა, დროში ვიყავით ძალიან შეზღუდულები მაშინ. მაგრამ არის სრული იგნორირება ჩვენი აზრისა, განხილვაც კი არ მოხდა ამ ყველაფრის და ამის საპასუხოდ პირიქით მოხდა ჩვენ შევიდით ჩამოვხვდეთ ჯანმოს უпростоრად და შეგვიყვანეს ამისათვის როგორც ძალიან ერთგული და კარგი შემსრულებელი ქვეყანა თავიანთ სამმართველო სტრუქტურაში ესე ვთქვათ. ასე რომ დღეიდან ჩვენ ვართ იმ გლობალისტების გადაწყვეტილებების მიღების თანამოაზრეები და თანამონაწილეები. ამიტომ მე არ მაქვს იმის იმედი რომ ვინმე ჩვენ დავიცავს იმ ჯანმოს გადაწყვეტილებები და რომლებსაც ისინი ფიქრობენ და აპირებენ და რას აპირებენ. მე მგონი რომ ყველა მოაზროვნე ადამიანს იცის რომ ეს არ არის იმისათვის გაკეთებული არაფერი რომ ჩვენი ინტერესები და ჩვენი ჯანმრთელობა დაიცვან. ვიცით რომ პანდემია ბევრ ამას ახალ აფარდა, COVID პანდემიას გულისხმობ და ეხლა ხან რამდენიმე თვის წინ გამოაქვეყნა მოგეხსენებათ ჯეფრი ეპშტეინის ფაილები. 6 მილიონი ფაილია, საიდანაც დაახლოებით 2000-ზე მეტი არის მიმოწერა ამ პანდემიასთან დაკავშირებით. 2017 წლიდან, როგორც ირკვევა, იგეგმებოდა COVID პანდემია თავისი თანამონაწილეებით, გეგმებით, რომელიც შემდგომში აბსოლუტურად ზედმიწევნით შესრულდა. ვიმეორებ, 2017 წლიდან ხდებოდა აი ამ პანდემიისთვის ძალიან ინტენსიური მზადება. და უკვე მაშინ იყო შერჩეული სახელი COVID-19, იმიტომ რომ მისი დასაწყისის წელია აღნიშნავს მის დაწყებას. ძალიან ბევრი მითითება და ნიშნება იყო მანამდეც, რომ ბილ გეიტსი და ფაუჩი არიან ამის ორგანიზატორები ყველაფრის, ანუ განსაკუთრებული ორგანიზატორები, ამას ახლა კიდევ გაემატა დოკუმენტები, საიდუმლო დოკუმენტები, რომლებიც დაიდო ოფიციალურად დაიშიფრა, მთელი წელი დაჭირდა მათთვის გრიფის საიდუმლოს მოხსნას და აღმოჩნდა, რომ აი ფაუჩის ინსტიტუტისა და ჯანმოს გარდა დაინტერესებული ორგანიზატორი იყო მსოფლიო ეკონომიკური ფორუმი, ანუ შვაბი და მისი გუნდი. ასე რომ ხედავთ როგორი მასშტაბური სახეა ამ ყველაფერს. და ეს ემსახურება დეპოპულაციას, რაც არ არის განმავლული, ეს ემსახურება მასობრივ კონტროლს მთელი პლანეტის მოსახლეობისას და ადამიანთა პირდაპირ უთქვა ზომბირებას, რასაც ჩვენ გვერდითაც ხედავთ ჩვენ უკვე რა აქვს ადგილი. დღესდღეობით სიტუაცია არის ესეთი, რომ 17 ივლისს იგეგმება მუნიქის სამიტი ჯანმოსი მუნიქის შეხვედრა იქნება, სადაც უკვე უნდა საბოლოოდ მოეწეროს ხელი ახალ პანდემიურ ხელშეკრულებას, რომელსაც ჩვენ სულ ვაპროტესტებდით და არაერთხელ აღიხსენით, რომ ეს არის სუვერენიტეტის დაკარგვა, ეს არის დოკუმენტი, რომლის მიხედვითაც ჩვენმა ხელისუფლებამ უნდა გადასცეს მმართველობა აი ამ ჯანდაცვაზე, ესე ვთქვათ, ჯანმოს დირექტორს, ბატონ თედროს, ანუ შარკაც, როგორც ჩვენ მას ვეძახით, და მისი ყველა პირდაპირ ვთქვათ ხუშტური უნდა იყოს იმპერატიულად შესრულებული. ჩვენებს შეუძლიათ ხელის დაბანა
და გადაგროვება თქვენ რომ ეს ყველაფერი არის ჯანმოს და ტედროსის ბრძანება და განკარგულება. ამიტომ ერთადერთი გზა რომელიც ჩვენ გვაქვს ეს არის თქვენი ინფორმირება, რა თქმა უნდა საუბარი იქნება ახალ ვაქცინებზე, ახალ აცრებზე, ახალ ვირუსებზე და ჩვენ ვიცით ნახეთ რომ არაერთი მსვლელობა იყო წლის მანძილზე რომ აეგორებიათ ახალი პანდემია, მაგრამ ჯერჯერობით არაფერი არ გამოздოთ, იმიტომ რომ თელესოფლიოს გასაგრება ისინის უკვე არ არის აღამჯერა. თუმცა ჩვენთან განწყობა საკმაოდ გასწორებულია. ჩვენი ვაქსერები და ვაქცინაციის მამები ისევ და ისევ ეწევიან იგივე პროპაგანდას, იგივე აცრების მოწოდებებს, იგივე ხედავთ რა ხდება პაპილომავირუსთან დაკავშირებით, ხედავთ რა ხდება ჰეპატიტთან დაკავშირებით, რომ ისევ აკეთებენ სამშობიაროებში ამას რაც მიუხედავად იმისა, რომ მსოფლიოს არც ერთი ქვეყანა აღარ აკეთებს ამას და აღიარეს, რომ ეს არის დანაშაული ახალშობილების აცრა საერთოდ და მით უმეტეს ჰეპატიტით, მათ შორის ამერიკამაც უარყვის მახინჯი პრაქტიკა, მაგრამ იქ რას უფრო თავისუფლება, აქ უფრო მეტი ზეწოლა არის. ასევე ხდება იგივე დედმიურ ასებზეც. რადგანაც მოიხსენებათ, რომ ვაქცინები არის წარმოებული უკვე და ზეწოლას ხომ არ ნახავს მისი წარმოებელი, ამიტომ მას უნდა გასაღების სფერო და უფრო მეტ სუფთის რა თქმა უნდა იმათ, ვინც ამაში ხელს უწყობს და ემსახურება. ამ თემებზე სასაუბრად მე დღეს მოვიწვიე ბატონი იაკობ ლეჟავა, რომელიც გახლავთ იმ არაჩვეულებრივი წიგნის ავტორი, რომელიც ბევრმა თქვენგანმა უკვე შეიძინა. კიდევ ერთხელ გაჩვენებთ ამ წიგნს, ეს არის წიგნი, ეს არის წიგნი მითები და რეალობა აცრებთან და პანდემიასთან დაკავშირებით. სადაც თქვენ მიიღებთ პასუხს ყველა იმ კითხვაზე, რაც იყო პანდემიასთან დაკავშირებით, როგორი აფერა იყო, რა მოხდა, მისი როლი როგორი იყო. დღესდღეობით მე ჩვენ გავამზადებთ კიდევ ერთ წიგნს, უკვე ერთობლივად რამდენიმე ადამიანი, რომელიც მოგიყვებათ იმის შესახებ, თუ რა ხდება პანდემიის შემდეგ, რა გაუძლებელი მოხდა, რამდენად უსაფრთხო აღმოჩნდა ეს ვაქცინები, უბრალოდ არა უსაფრთხო და როგორი საშინელი შედეგები მოგვცა ამ მსოფლიოში. მაგრამ სანამ ამაზე გადავართ, მე მინდა კიდევ ერთი ინფორმაცია მოგაწოდოთ იმის შესახებ, რომ თედროსმა ჯანდაცვის უკაცრავად დირექტორმა 2 კვირის წინ გააკეთა მიმართვა. მან მიმართა ყველა სახელმწიფოს და მათ წარმომადგენლებს ჯანმოში, რომ მისცენ მათ დელეგირება იმისი, რომ მოაწერონ სასწრაფოდ ხელი ამ ახალ ხელშეკრულებას და წერენ, რომ ძალიან სასწრაფოა ეს, იმიტომ რომ ახალი ვირუსები მოდგარია კარს. რას ქვია მოდგარია კარს? ნახეთ, ხან ერთი ვირუსის თემა შემოაგდეს, რომელიც გემზე იყო, ხან მეორე ვირუსის, აი ამ მოკლე პერიოდში 4-5 სხვადასხვა ვირუსი იყო დასახელებული. და რამდენიმეზე გაიჟღერა, რომ ზოგი სომხეთშია ერთი შემთხვევა, ზოგი შემთხვევა არის საქართველოში. ამის გადამოწმება ჩვენ არ შეგვიძლია, არამედ სიმართლეს არ გვეტყვის, იმ გემზე საერთოდ იყო თუ არა რამე ეპიდემია. ვერც იმას დავიგებთ ვერასოდეს, იმიტომ გემზე რომელზეც 1000 კაცზე მეტი არის მთელი თვის განმავლობაში, აი ამ დიდ კრუიზებში წასული, არიან ძირითადად მოხუცი ადამიანები, რომლებიც ყოველ კრუიზის დროს იხოცებიან სხვადასხვა მიზეზების გამო. და იხოცენ თუ არა, ეგეც არ ვიცი და რინ დაიხოცენ, ესეც კი არ ვიცი და თან სულ 2-3 ადამიანზეა საუბარი და არამედზე. ასე რომ რომელი გაფერასთან მოხდება საქმე არ ვიცით, მაგრამ იმ ინფორმაციით, რომელიც მაქვს მე, მოხდება ესეთი რამ. აი ხა დამთავრდება ფეხბურთების სეზონი, ეს ჩემპიონატი და ფაქტია, რომ ჩემპიონატის დროს ძალიან დიდი მიგრაცია ხდებოდა ადამიანების, აი ეს მისვლა-მოსვლა, გადაფრენები, მასიური შეკრებები, რა თქმა უნდა. და ამის მერე ჩვენ გამოგვიცხადებენ ძალიან მალე, რომ სადღაც რომელიღაც ქვეყანაში არის რომელიღაც ნორიგი, ან ახალი, ან განახლებული ზოელი ვირუსი და მისი შეკავება გახდა შეუძლებელი აი ამ ფეხბურთის გამო, ჩემპიონატის გამო უბრალოდ, რადგან ხალხი მოიფანტა და მათი გაკონტროლება გახდა შეუძლებელი და გამოცხადდება პანდემია. ყოველ შემთხვევაში იქნება ამის მცდელობა. რომელ ქვეყნებში გამოცხადდება ეს ჯერ არ ვიცით, იმ ქვეყნებში რომლებიც რა თქმა უნდა, რომლებიც მთავრობებსაც უფრო კარგად
მართავენ ისინი და პირველი ერთ-ერთი პირველთაგანვე საქართველოს იქნება ამაში მეჭვი არ მეპარება. და მინდა შეგახსენოთ, რომ ახალი ხელშეკრულების თანახმად აღარ არის საჭირო რომ მთელ მსოფლიოში იყოს ერთდაიგივე ვირუსი. თუმცა არც წინა პანდემიის დროს არ იყო, მაგრამ მაინც გამოაცხადეს. ეხლა მათ პირდაპირ ჩადეს ის პუნქტი, რომ შესაძლებელია გამოცხადდეს პანდემია რამდენიმე სამ ან 4 ქვეყანაში და არა ყველაში. რადგან ახლა ამერიკა თამაშგარეთ გამორებაშია, რუსეთის რამდენად დაემორჩილება მათ არავინ არ იცის, ამიტომ აი ესეთი კანონმდებლობა შემოაქვთ ახლა. და უნდა ვიყო ძალიან მთხილად ჩვენ თვითონ უნდა გავხსნილოთ საკუთარ დროს. არ უნდა ვიყოთ არავითარ პანიკას და უნდა ვიცოდეთ, რომ აი ვაქცინებზე გაცილების საშიში არის ის შედეგები, რაც მან მოიტანა და რაზეც ახლა ბატონი იაკობი მოგვიყვება. და კიდევ ერთი, მე მინდა ახლა ვთქვა, რომ ჩვენ არავის არ ვაპანიკებთ, არავის არ ვაშინებთ. როცა მივდივართ ხოლმე რაღაც ინფორმაციას შედეგების შესახებ, რამდენიმე ადამიანი მიპირისპირდება და მისვამენ ითხოვენ, რომ ეს ამან გავავრცელოთ, იმიტომ რომ ისინი არიან ნაცვლები და მათ არ უნდა ნერვიულობა. მე ვეთქვით ერთ რამეს, რომ არაფერი სანერვიულო არ არის მეგობრებო, ყველაფერი ღმერთის ხელშია, ეს გაითვალისწინეთ და ის რომ თქვენ ხართ ნაცვლები, ჩვენ გიცავთ ისევ იმისგან, რომ კიდევ არ გაიმეოროთ ეს შეცდომა და კიდევ არ გაყოთ თავი აი მანკულში, რასაც ქვია პანდემიური სიცრუე. თუმცა ამის ძალიან დიდი მსწავლობა იქნება და ძალიან დიდი აგიტაცია და პროპაგანდა წავა. განსაკუთრებული აქცენტი იქნება ბავშვებზე, იმიტომ რომ მათ ინტერესებში არის რაც შეიძლება მეტი ვაქცინა გავაკეთონ და ამ ვაქცინების მეშვეობით შეგახარონ სენსორები, რომლებითაც შემდეგ მოართავენ ვიბრაციების მეშვეობით და ასევე ბავშვების ჩიპირება. ანუ ბავშვების სხეულში აი რაღაც სამართალი მექანიზმების ნაწილაკების შეყვანა. ამიტომ ძალიან ფრთხილად ვიყავით ბავშვებთან. მეტი რა უნდა გითხრათ, მეტი რა გამოვფრთხილოთ და თქვენ ვინც ამბობთ, რომ არაფერი არ გჭირთ დღესდღეობით და ასრამ თქვენზე არ იმოქმედა ცუდად, მე შემიძლია მოგინოცოთ და გითხრათ, რომ თქვენ შეხვდათ პლაცებო, ანუ სათხოვარა, ანუ წყალი. იმიტომ რომ ეს იყო ექსპერიმენტი და ისინი სწავლობდნენ სხვადასხვა სიძლიერის ვაქცინებს, RNA ვაქცინებზე არის ლაპარაკი და DNA ვაქცინებზე და არაჩინურზე სხვათა შორის. და საინტერესო იყო, როგორ მოქმედებს რომელი სიძლიერის ეს ვაქცინა და როგორ მოქმედებს პლაცებო. ანუ უნდა ყოფილიყო შედარება. ყველა ექსპერიმენტში არის პლაცებო, ანუ სათხოვარა. ანუ ეს იქნებოდა ფიზიოლოგიური ხსნარი ან რაღაცა მსგავსი, რომელიც არაფერს არ შვება. მაგრამ იცოდეთ ერთი რამ, რომ ის იყო ექსპერიმენტი. ეხლა მათ უკვე კარგად იციან რა როგორ მოქმედებს და პლაცებოს აღარ გამოიყენებენ ისეც, რომელიც არის შორეული შედეგების, ანუ უცებსიკვდილიანობას ან დაავადებას არ გამოიწვევს და გამოიწვევს რაღაცა პერიოდის შემდეგ. ამიტომ თუ ერთხელ გადაურჩით აი ამ შხამის მიღებას, ნუ გექნებათ იმედი, რომ მეორედ ეს გადაურჩებით. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ბატონო იაკობ, გადმოცემას. თუ შეიძლება აი მის შესახებ რამდენად არაუსაფრთხო აღმოჩნდა ეს პრეპარატები და რამდენად ეფექტური, ესე ვთქვათ, ანუ არაეფექტური. მე გავაცადებ თუ რატომ ცდილობს ჩემთელობის მსოფლიო ორგანიზაცია იძულებით ვაქცინაციას. ცდილობდა და ეცდება მომავალშიც. დაგეგმილი აქვს და უკვე სახელმწიფოებს მოუწოდებენ ბილ გეიტსთან ერთად არმიის გამოყენებას, რათა ეს იძულებითი ვაქცინაცია წარმატებით ჩაატარონ. ჩვენ მინდა ვთქვათ, რომ რა იყო ეს პანდემია, რომ მოულოდნელად მთელ მსოფლიოს დაასხდა თავს ასეთი შედეგებით. ეს იყო სამხედრო ოპერაცია, რომელშიც მონაწილეობდა პენტაგონი და სამხედრო-სამმართველო კომპლექსი. ეს არ არის ჩემი დასკვნა, ეს განაცხადა ოფიციალურად რობერტ კენედი უმცროსმა ჯერ კიდევ პრეზიდენტობის კანდიდატად მყოფმა არჩევნების წინ. სხვათა შორის იგივე განაცხადა
ეს მოხდა 24 წელს და იგივე განაცხადა იმავე წელს ნიდერლანდების ჯანმრთელობის დაცვის მინისტრმა ფლერ აგემამ ქალბატონმა, რომელმაც განაცხადა პირდაპირ ჩვენ ბრძანებებს ნატოსგან ვიღებდით. ეს იყო სამხედრო ოპერაცია და კოვიდზე რეაგირების სახელმწიფო პრინციპებსაც ვღებულობდით ნატოსგან. ესეც არის ოფიციალური განცხადება. ამას ამიტომ ხალხს რომ არ ფიქრობს მაყურებელმა რომ ჩვენ სადღაც ვიღა ჟურნალისტის ჩანაწერი ამოვიკითხეთ და იმას ვავრცელებთ. ეხლა პრინციპში რა აინტერესებს ადამიანს, ჩვეულებრივ ნორმალურ ადამიანს, რომელმაც იცის თუ რისთვის არის შექმნილი აცრები, მაგრამ ადრე გასული საუკუნის 40-ან, 50-ან, 60-ან წლებშიც რინად არ აინტერესებდა თუ რა შემადგენლობის იყო ეს ვაქცინა, რა ტექნოლოგიებით მომზადებული. იცოდა რომ ეს იყო ჯანმრთელობისთვის გამიზნული, რომ არ გამხდარიყავით ავად და ყველა ენდობოდა სახელმწიფო ჩვენთანაც, საბჭოთა კავშირში და უცხოეთშიც. მაგრამ დროთა განმავლობაში, როდესაც იმატა ვაქცინების რაოდენობა, გართულებულმაც იმატეს. აი ხა როდესაც ჩათავდა COVID ინფექცია, COVID პანდემია პროსტურად, აღმოჩნდა რომ 3/4 პოსტვაქცინირებული ადამიანებისა პათოლოგიური კვლევებით აუტოპსიით დადასტურებული დაიღუპა სწორედ თავად ვაქცინის გამო. 3/4, 74%. ანუ გარდაცვლილების 74% იყო მიზეზი პოსტვაქცინირებული კონტინგენტი. ბუსტერი დოზებზეა საუბარი. დიახ. შემდეგ გაჩნდა უამრავი გართულება და დაავადებაც კი. საერთოდ 200-ზე მეტი გართულება აღწერილი, მაგრამ თუ რამდენიმე მოგახსენებთ. აი მაგალითად ერთი მეცნიერი წერს, რომ ბავშვები, ეს არის გვარა ბერგაკანი, თურქი, კეთილდღეობის პარტიის ხელმძღვანელი, ის წერს, რომ ბავშვები იბადებიან ერთი თვალით, კუდებით. ეს არის არა ვაქცინაცია, ეს არის გენური მუტაცია. და ხელს იშვერს ფარმაკომპანიებისგან, Pfizer-ისგან, უმსხვილესი კომპანია მსოფლიოში და Moderna-სგან. ამ Pfizer-ის კომპანიაზე ახლა მინდა ვთქვა, რომელიც ნაკლებად არის ცნობილი ფაქტი, 2009 წელს ეს კომპანია დააჯარიმეს $2.3 მილიარდი დოლარით. Საგვიდია კომპანიას, რომელსაც დააჯარებდნენ ასეთი უზარმაზარი თანხით. არ იკითხავთ მიზეზს? მიზეზისთვის შექმნილი წამლისათვის. მიზეზი რა იყო ამ დაჯარიმების? ეს იყო კორპორაციული, მრავალჯერადი კორპორაციული თაღლითობა. ეს იყო ექიმების მოსყიდვა და ლაბორატორიული შედეგების დამალვა. ეხლა მე არ ვიცი, ჯარიმა დიდია, მაგრამ ასეთი დანაშაულისთვის, რაც გამოიხატება თაღლითობაში, მრავალჯერადი კორპორაციულ თაღლითობაში, მოსყიდვაში და შედეგების დამალვაში, ალბათ საჭირო ცოტა სხვა უნდა ყოფილიყო, მაგრამ ეს იყო 2009 წელს და მას შემდეგ კოვიდამდე 10 წელი გავიდა. და ესე პირველი ნომერი კორპორაცია და კომპანია. და მაშინ გამოიყენება იმაში, რომ აი ამ წამალს სვამდნენ ფეხმძიმე ქალები, აიბადებოდა სიმართლე. მაგალითად მე მოგახსენდოთ. უხელო ბავშვები და ესე შემდეგ. შობადობაზე მოახდინა ბევრი გართულება, როგორც გითხარით, მაგრამ თავარი, რომელიც არის ჩუმი, უხმო და მე ვლინდება, ეს არის შობადობაზე გავლენა, ანუ სტერილობა, როგორც ქალებში, ისე კაცებში.
სხვათა შორის ეს არ არის ახალი ამბავი. ეს მიზანი ამ სერიალში ეს არის დეპოპულაცია და პირველად ოფიციალურად 74 წელს გაცხადდა ამერიკის უსაფრთხოების მემორანდუმი 200-ით, სადაც ამოცანა დაისახა მსოფლიო დეპოპულაცია. მსოფლიოს არა მთელი მსოფლიოს, არამედ მესამე სამყაროს ქვეყნების, რომელსაც მივეკუთვნებით ჩვენ და კიდევ ბევრი სხვა. აი ეს არის თავი. 74 წელსვე როკფელერის ფონდმა დააფინანსა ტეტანოსის ისეთი ვაქცინის შექმნაზე ჩადოფული დააფინანსა ეს შემუშავება, ისეთი ვაქცინი, რომელიც შობადობაზე იმოქმედებდა. მე რა მოყვა ძნელი საქმეა, მაგრამ ახლა გაირკვა, ახლა არა. უკვე კოვიდამდე გაირკვა, რომ შედეგი მიუღწევიათ. კენიაში ბილ გეიტსის და უკვე ბილ გეიტსის ფონდით და ჯანოს ინიციატივით აცალეს 1 მილიონ ქალზე მეტი. და გამოიწვია სტერილობა. როგორ აცალეს როგორც ტეტანოსის საწინააღმდეგო ვაქცინით, მაგრამ ეს ვაქცინა თორმე შეიცავდა ქორიონის ჰორმონ გონადოტროპინს, რომელიც ამ ტეტანოსის ანატოქსინთან ერთად იწვევს ქიმიურ სტერილიზაციას. ამას დიდი სკანდალი მოყვა. თუმცა მაინც მოახერხეს, რომ გარდა კენიისა, იგივე ასე ვთქვათ, მონოლიტური ოპერაცია ჩაატარეს ნიკარაგუაშიც, მექსიკაშიც და ფილიპინებსაც. და გრენლანდიაში მომიგინე. გრენლანდიაში უკვე სხვა იყო, ეს ახლა ხანს სხვანაირად უშუალოდ უკეთებდნენ წაბლებს, რომ სტერილობა გამოეწვია. და მე ბუდიში მომხდა სახელმწიფო გრენლანდიას. დიახ. ის სახელმწიფო შორის. ეხლა მეორე რაც აინტერესებს, როგორც გითხეთ, ეს არის ეფექტურობა. თუ რამდენად ეფექტურია, ანუ რამდენ ხანს მოქმედებს ეს აცრა, რამდენად ხანგრძლივია ის იმუნიტეტი, რომელსაც გამოიმუშავებს ყოველი ვაქცინა, აქ გაირკვა შემდეგი. არ ვიცი, დავფიქრებულად თუ როგორ მოხდა, თავარმა სანიტარულმა ექიმმა ამერიკის სანიტარულმა ექიმმა ენტონი ფაუჩი, რომელიც მრავალი პრეზიდენტების მრჩეველი იყო წლების განმავლობაში, პირადად გადაცხადა, რომ მესამეჯერ გახდა კოვიდი თავად. მიუხედავად იმისა, რომ 6-ჯერ ვარ აცრილი. ეხლა, როდესაც ასეთი კაცი გახდება 3-ჯერავად, 6-ჯერ აცრილი, ხო უნდა მიხვდეს ნებისმიერი ნორმალური ადამიანი, რომ უაზრობა ვაქცინის გაგაცემა. ან არ იმუშავა, ხო ესე იგი, ან კიდე კარგად გადარჩენილა, რომ არ გამოიწვია გართულებები, 1000 გართულებებია. რასაბობს ერთი ცნობილი ამერიკელი ცნობილი ონკოქირურგი. ეს არის პატრიკ სონშილგი. ჩემს პრაქტიკაშია არა არის 70 წელს გადაშორებული, 74 წელს ხდება. მე არ შემხედრია ბავშვები, 8-9 წლის ბავშვები, მსხვილი ნაწლავის კიბოთი. ამ ექიმზე და შევჩერდი 2 სიტყვა იმაზე მეტი ვთქვა. ბევრი ამერიკაში ცნობილი ქირურგები, მაგრამ ეს არის განსაკუთრებული შემთხვევა. ეს არის ჩინური წარმომავლობის მეცნიერი, სამხრეთ აფრიკაში დაბადებული და ახალგაზრდა ასაკიდან შემდეგ ამერიკის მოქალაქე. 500-ზე მეტი პატენტის ავტორია მფლობელი. 500-ზე მეტი. მილიარდერი ექიმია, მაგნატია. მისი გამოგონებულია ძუძუს კიბოს, ფილტვების და საძების პანკრეასის სამკურნალო პრეპარატი აბრაქსინი თემსოფლიოში, რომელიც არის გავრცელებული. ამავე დროს არის გავლენიანი გაზეთის ლოს-ანჯელეს ტაიმსის მფლობელი და ყველაზე ცნობილი მამაკაცებისთვის ცნობილი საკალათბურთო გუნდია ლოს-ანჯელეს ლეიკერსი, იმისი თანამფლობელი. აი ესეთი ცნობილი ადამიანია თავის სფეროშიც და ბიზნესში დაჯილდოებულია პრემიებით
ბიზნესში წარმატებებისთვის. აი ამათ თუ არ დაუჯერებს ახლა სმენელი როის ლაპარაკობს მე არ შემხედრი ასეთი და ამათ გარდა ქალბატონთინა შეიფთა ისეთი კიბო შეიფთა კერა გამithარდა რომელიც არ ნახული ხასიათის ორი სხვადასხვა სახეობის ორ სხვადასხვა ორგანოში და ორი განსხვავებული უჯრედებით რომელიც არ ყოფილა ფიზიკურად არ არსებობდა ასეთი კიბო და იმდენად სწრაფი პროგრესირებადია ეს კიბო რომ ტურბო კიბო დაარქვეს. ამას მთელი ამბავი ხარ ხი. დიახ. ეხლა რა შეიძლება ჯამოსზე უნდა თქვა კიდევ გარდა იმისა რომ არმიის გამოყენებას აპირებენ და თანხმობა მიღებულია ბევრი სახელმწიფოსგან და არის კიდევ ერთი ძალიან საინტერესო 25 წელს 180 სახელმწიფოს თანხმობით წევრი სახელმწიფოების მათ მიიღეს ჩასწორება საერთაშორისო სამედიცინო სანიტარულ წესებში რომელიც უფლებას აძლევს ჯამოს დადგეს უფრო მაღლა ვიდრე ეროვნული სახელმწიფოს კანონი ის სუვერენიტეტი იღალება მშვენიერი. აი ეს დამოუკიდებელი რაც უნდა ვიძახოთ დამოუკიდებლები ვართ თუ ხელს ვაწერთ ამ მოთხოვნებზე ჯამოს მოთხოვნებზე ესე იგი ჩვენი ნებით ყოფთ თავს ყულფში რუსი გამოიხატებოდა ჩვენი მიმართვები და ჩვენი ხვეწნობა რადგან ჩვენი მიარიყოს თხოვნები სახელმწიფოს მიმართ 25 წელსაც 24 წელსაც როცა მაგის მიღებაზე ლაპარაკი ვით იყო ჩადებული ეს ყველაფერი და მეხოცებოთ ან წაიკითხეთ ან თუ ვერ ხდები და ვერ კითხულობ ჩვენ წაიკითხავ და ჩვენ გამიშიფრავთ კარგად ყველაფერი ძალაუფლების გადაბარება ხდება ფაქტიურად ამით კიდევ დავამატებდი რომ ბოლოს მოხდა შედარება აცრილების და აუცრელების თუ დადგინდა რომ აცრილებში COVID-ზე აცრილებში სიკვდილიანობა არის 5 ჯერ მეტი ვიდრე აუცრელებში ხოლო 27 ჯერ მეტი არის განმეორებითი დაავადება, განმეორებითი ინფექცია. ფაუში იყო 3 ჯერ გახდა, ისე 2 ჯერ, 3 ჯერ, 4 ჯერ ხდებიან და 27 ჯერ მეტია. აქ საქმეა იმაზე, რომ ვისაც აქვს რაღაც ქრონიკული დაავადება, მაშინ სიმსივნე, და რომელიც არის რემისიაში, ანუ ჩასწრებულ სტადიაში. იმის გამწვავება გახდა, ანუ თავიდან წამოყო თავი აი ამ დაავადებებმა. აი ეს არის განმეორებითი, ანუ გამწვავებული რეციდივი. კიდევ ერთი შვედი მეცნიერი კონფერენციაზე, სამეცნიერო კონფერენციაზე მიმართავს ქალებს, რომ ვისაც შვილების გაჩენა გსურთ, ეძებეთ აუცრელი მამაკაცია. ეხლა რა თქმა უნდა, როგორც კონძანეთ, ზოგჯერ პლაცებოა იმ ფლაკონში, აცრების არ არის ყოველთვის რაღაც ვაქცინა, ხანარა და ამიტომ არის სხვადასხვა სახის გართულებები რომ არის. და იაპონელმა მეცნიერებმა მოუწოდეს სახელმწიფოს, რომ აუგრძელონ აცრილ ადამიანებს დონორობა. როგორც საქმეა, მილიონობით აცრილი ყოველ სახელმწიფოში ნახევარზე მეტი აცრილია. იმიტომ საშიშია გადამდებნი არიან ისინი, გარდა იმისა, რომ თვითონ ავადდებიან განმეორებით. 27 ჯერ უფრო ხშირად, სხვებსაც გადასცემენ და იყო პერიოდი აქ ყველას ახსოვს, რომ აუცილებლები იყო საშიში და თუ ცხელზე და პირზე და ვიღაბი არ ეკეთა, რამის ფიზიკურად გასწორებოდნენ წაქეზებით, ჩვენი ცნობილი ტრიოს წაქეზებით. ეს შეიძლება ამ სტაუბაზე ითქვას. ახლა კიდევ მეორე მხარე ახალას. აი ამ დონორებს 2020 წლის პირველი გამოსვლები რო იყო, ჩემი მე მაშინ გამოვწყვიტე მოსახლეობა. იმედზე იყო სულ რაღაც სამწუთიანი სიუჟეტი, სადაც მე თქვი გარკვევით, რომ სპერმა შეინახეთ, იმიტომ რომ უყურებ ხოლმე ინფორმაცია, რომ ისრაელში ჯარისკაცებს როწრიდან მათ სპერმას ინახავდნენ, ეს თვითონ არ იქნებოდა და იქიდან მომაწოდეს ჩემმა კოლეგებმა ეს ინფორმაცია და გაფრთხილება. ვისაც მომახერხე და შინაურულად გამავრცელე, გამავრცელე ეს ინფორმაცია. მაგრამ უკვე 2021 წელს დადგინდა, რომ სისხლი აუცრელების და სპერმა აუცრელების გაცილებით ძლიერი ღირს, ვიდრე
ასხილებს. აქ ლაპარაკია ისე და ისე ვიმეორებ RNA და DNA ვაქცინებზე, ახალ ტექნოლოგიებზე, არ არის ჩინურ და კლასიკურ ვაქცინებზე საუბარი. იმათმა გამოიწვიეს გარკვეული გართულებები, მაგრამ არც სიკვდილიანობა ყოფილა ესეთი აღსანიშნავი და უფრო იმოქმედეს სახსრებზე, წნევებზე და ესეთ სომატურ ქრონიკულ დაავადებებზე და უფრო ასაკოვან მოსახლეობაში. აქ როდესაც საუბრობთ გართულებებზე, მეგობრებო, არის ლაპარაკი Pfizer, Moderna-ს ვაქცინებზე კონკრეტულად. Johnson ჩვენთან არ ყოფილა, ამიტომ ამაზე ჩვენ არ საუბრობთ და არც შემისწავლეთ პირადად არასოდეს. და კიდევ ერთი მინდა ვთქვა, რომ სტატისტიკა და ოფიციალური, არაც არაქართული რა თქმა უნდა, იმის შესახებ, რომ ევროპის განვითარებულ ქვეყნებში სიმსივნეების რაოდენობა მიმატა 17%-ით, რაც არის დაახლოებით 7 მილიონ ადამიანზე მეტი. არის მარტო ევროპის ქვეყნებზე არის ლაპარაკი ცივილიზებულ ქვეყნებში. დანარჩენებში სამართლება კაცმოხარცის კიდე. და ვინც იმას ამბობს, რომ ჩვენთან არაფერი არ ხდება, მე ვირჩევთ, რომ ტელევიზორი გამორთო ცოტა ხანი და ისე განზრიოთ და გაიხედოთ მარცხნივ მერე მარჯვნივ და დაინახოთ თქვენ გარშემო რა ხდება. კითხოთ თქვენ მეგობრებს, მეზობლებს და ნაცნობებს, როგორ ხდებიან თავს, განსაკუთრებით ასლები. და მაშინ უკვე აღარ იტყვით იმას, რასაც დღეს ამბობთ. და ალბათ შეამჩნევთ იმას, რომ შეიძლება თქვენს რაღაცა ცოტა ასე თუ ისე გაწუხებთ. სპერმასთან დაკავშირებით ერთი ფაქტი გამახსენდა. როკფელერმა და ბილ გეიტსმა ამ ფონდებმა გადაწყვიტეს ეგრეთ წოდებული მწვანე რევოლუციის მოხდენა აფრიკაში. ანუ გამოყვანა ისეთი გვალვაგამძლე სიმინდის ხორბლეულის, რომ შიმშილის პრობლემა როგორ მოეხსნათ. გადის წლები, ეს იყო 15 წლის წინ დაახლოებით. პრობლემის გადააჭერას ვერ მიაღწიეს, მაგრამ ლაბორატორიის ხელმძღვანელი აცხადებს, გვარი არ მახსოვს ახლა და არც არის მნიშვნელოვანი, რომ მიაღწიეს ისეთი ჯიშის გამოყვანა, რომელიც იწვევს სპერმის საწინააღმდეგო ანტისხეულების გამომუშავებას ორგანიზმში. არ მუშაობდა და შემთხვევით გამოვიდა თურმე, შემთხვევით მიაღწიეს. ასეთი და ბევრი დანაშაულის შესახებ ზედმიწევნით კარგად იცის რობერტ კენედი უმცროსმა და ტრამპთან ერთად დაპირდნენ გასამართლებას. და მართლაც მოხდებოდა ალბათ, მაგრამ ბაიდენმა რა გააკეთა? წასვლის წინ შეიწყალა თავისი ვაჟიშვილი, რომელსაც 15 წლიანი პატიმრობა ელოდა, ოჯახის 5 წევრი, ეს ბატონი ენტონი ფაუჩი, ექიმი, და თქვენ წარმოგიდგენთ, Pfizer და Moderna შეწყალებული არის წისრებით. ახლა არიცით როგორი ის არის ეს ფორმულირება? 2014 წლიდან 2029 წლამდე, რაც არ უნდა ჩადებილი ქონდეთ დანაშაული თავისუფალი არიან პასუხი. ესე იგი, ამისადა დემოკრატია არ ვიცი. წესრებით რომ დანაშაულების შეწყალება შეიძლება. ძალიან ბევრი განსაკუთრებით სოციალურ ქსელებში წერს, რომ რატო არ იჭერს კენედი ფაუჩის, რატო არ იჭერს ბილ გეიტსს და ასე შემდეგ. იმიტომ რომ აი ეს შეწყალება არის ის, რაც აბსოლუტურად ყველაფრისგან ანთავისუფლებს. ეს არის ერთი. ეხლა არის მეორე, რომ ბილ გეიტსი და ფაუჩიც მარტო არ არიან, რა თქმა უნდა, ეს არის დიდი სიმსივნის მხოლოდ ნაწილი, ხილული ნაწილი და უხილავი არ ჩანს, მაგრამ ძალიან მათ აქვს ფესვები გადმული და ისეა ყველაფერი გაკეთებული, რომ პირდაპირ ბილ გეიტსს ვერ უმტკიცებენ ვერაფერს. ის არ არის მახინაციებში განხორული. ყველაფერი აქვს ოფიციალურად გაკეთებული. დაფინანსებას ოფიციალურია, ფონდები აქვს შეთქმული. ანუ ჩემზე და თქვენზე ბევრი ჭკვიანია ეს კაცი, იმიტომაც არის ესეთი მდიდარი და იმიტომაც აქვს ასეთი პრობლემა, ასეთი საშუალება, რომ მართოს მთელი მსოფლიო და კაცობრიობის ბედი გადაწყვეტოს. ასე რომ ესეთი მარტივი არ არის. იგივე კენედი სამიმერად არ ხელაწიფება, ტრამპს აშლეულია კენედის კი არა. და გამოდიან კენედი ხო პირდებოდა, ხო ამბობდა და ამ ხელს კიდევას. დებს ამ ფაქტებს უჩივის სასამართლოში
და იმ სასამართლოს მოსყიდვასაც არაფერი არ უნდა ვერ უდებენ. აი ახლა ამერიკის უშიშროების საბჭოს თავმჯდომარე თუ დეპარტამენტის თავმჯდომარე გადადგა ტუნცი გაბარცი მოიხსენება დიდი ამბავი ატეხილი მსოფლიოში მან დადო დოკუმენტები. ერთი წელიწადი მოუნდა ეს ხალბატონი იმას რომ მოხსნა გრიფის საიდუმლო ბევრ დოკუმენტს და მან ამხილა ფაუჩი მისი ინსტიტუტი იმის ამერიკის ჯანდაცვის ინსტიტუტი და ბევრი კოლინზი მანდაშოვის მათი დირექტორი ამ ინსტიტუტის პირდაპირ ამხილა არის ჩანაწერები, არის ფაილები, არის დოკუმენტები, რომ ისინი ხელს ამყარებდნენ ყველაფერს, რომ ისინი აკეთებდნენ ყველაფერს იმისათვის, რომ ოფიციალური და მართლმსაჯულო ინფორმაცია არ გამოსულიყო, არ გამოჟღავნებულიყო და გასულიყო მარტო ის, რაც მათ აწყობდათ, ანუ რაც აწყობდათ გლობალისტებს და ახორციელებდნენ ჯანმრთელობით. ამიტომ ეს იყო ინფორმაცია, რთულად მისაწვდომი და იმალებოდა. დღეს ეს ყველაფერი გამოაშკარავებულია და დღეს თუ კიდევ ვინმე საჯერა რამოდესი და არ დარწმუნდნენ იმაში, რომ რაც ითქვა მაშინ ჩვენს მიერ გაშერებული რაც იყო, ეს იყო სარწმუნო წყაროებიდან აღებული და თურმე მართალი ყოფილა, იმ ადამიანებს ამ გონებაში უჭირ, ან უბრალოდ არიან აფერისტები და ფულით დაინტერესებულები. მე ამჯერ არ მომაზროვნე ადამიანმა, რომელსაც არ აქვს რაღაცა პირადი საძეგლი ინტერესი, აი ამის პროპაგანდა გაწიოს კიდე და ისაუბროს ამ თემაზე, როგორ დადებით კონტექსტში. თუმცა ჩვენი მასმედია და ჩვენი სახელმწიფო ამას ყველაფერს მალავს. არანაირი ინფორმაცია არ არის ჩვენთან. მაგრამ ინტერნეტული გადატვირთული ამ ყველაფრიდან. მეგობრებო, თუ გითხრათ რომ კომპიუტერთან და შეგიძლიათ რომ აკაპონო და აჩხარულო და აკრიტიკოთ ვიღაცა. წეთილი იმედვეთ და შევეძანდით ჩვენი თუ არჯერა წყაროებს ვუხდებთ. უამრავია ეს წყაროები, ვიდეოები არის. აგერ მეხამარდოსანიძე აკეთებს საოცარ ლაივებს. და ჩემ გვერდზე არის სულ, მაგრამ ხილვადობა ძალიან ცოტა და პრაქტიკულად ყოველდღიურად ახალ მასალებს, რომლებიც დაფუძნებული არის სერიოზულ კვლევებზე, მაგრამ უსმენენ და უყურებენ და ისევ ვედავენ ეს აქსერები და მათი დახირავებული ბოდიში და ინდიციები იმას, რომ გამოდიან საუბრობენ აი ამ ასრების თემებზე დადებით კონტექსტში და ისევ მოუწოდებენ და ისევ აკეთებენ ისეთ სტაბილურობას, რომ არაფერი არ ხდება. უბრალოდ მოედობით ამ ადამიანებს ესენი არიან სულ გაყიდულები უბრალოდ. მე იმედია ეს არჩევნებება სიზონალის სენატ. იმიტომ ეს ადამიანები მართლა სულ გაყიდულები არიან და მათ თქვენი სიცოცხლე, თქვენი შვილების სიცოცხლე უბრალოდ გაყიდეს რაღაცის გამო. ეს რა შეიძლება არა. თუმცა გავარდე კიდე დავამატებ იმას, რომ მან საჭიროდ განაცხადა აღიარა იმ ბიოლაბორატორიების შესახებ, რომელიც თემსოფლიოშია მოფენილი და ასოცი ყოფილა. ასოცი ლაბორატორია ყოფილა. მეგონი ცოტა მეტი შეიძლება იყოს, რადგან მარტო უკრაინაშია 40-მდე. მან ასოცი დადო სანჩი მოსანიჭოს, მე ასოცი დაასახელა. თანაც აღიარეს, რომ შემუშავება ხდება ბიოლოგიური იარაღის დნმ-ით, რომელიც ერთი მიმართულებით განსაზღვრული მიმართულებით შეუძლია გამოიმუშაოს. ჩინეთმაც აღიარა, რომ ამერიკა მიაღწია ებას, რომ შეუძლია რაღაც ეთნოჯგუფის ზე იმოქმედოს მხოლოდ იმ წამალმა თუ ვაქცინამ. სომხეთში 13 ლაბორატორია ყოფილა. ჩვენ ვერდი, ჩვენ ერთია. და ესეც არ გახმაურებულა. ერთი წლის წინ ზუსტად მარტის თვეში დიდი საპროტესტო მიტინგი და დემონსტრაცია გაიმართა. უთხოვდნენ ამ ლაბორატორიების დახურვას. სადა? სომხეთში 13 ლაბორატორია ყოფილა და უთხოვდნენ აგრეთვე ამერიკის ელჩის კრისტინ Queen, Christy Queen's personal ნონ-გრატად გამოცხადებას. ეხლა რა შეეხება დაინტერესებას. ის რომ დიდი დაინტერესება უკვე მატერიალური, Bill Gates-ია თუ სხვა Mark Zuckerberg-ია თუ Elon Musk-ია ათეულობით მილიარდი დოლარი იშოვეს
COVID-ზე. ხოლო ფარმკომპანიებმა ვაქცინების რეალიზაციით $60 მილიარდი მაგრამ კაბულოთუნა ესე იგი ამას ამბობს რობერტ კენედი ყოველთვის არ ვამბობ ხოლმე მისი ინფორმაცია ხო მაგრამ რას ამბობს საინტერესო ის არის რომ $60 მილიარდი არ არის თავარი მათი შემოსავალი არამედ გართულებების სამკურნალოდ გამოშვებული პრეპარატები. 60 მილიარდი თუ იშოვეს ვაქცინების რეალიზაციით, გართულების სამკურნალო პრეპარატებით იშოვეს 500 მილიარდი, 9 ტრილიონი. აი ეს საინტერესო არის ერთი ცნობილი მეცნიერი შეინ ელისონის ბიოქიმიკოსი ინსტიტუტონ პროფესიით რომელიც მუშაობდა ერთ-ერთ ფარმკომპანიაში გამოუშვა წიგნი ბიოქიმიკოსის აღსარება მედიცინის და ფარმაკოლოგიის შესახებ და რას ამბობს რომ ფარმკომპანიები აღიარებენ რომ სამკურნალო პრეპარატებს არ უშვებთ ჩვენო აბა რას უშვებენ უშვებენ სიმპტომატური საშუალებებს ხოლო რომელიც უნდა მიიღოს ადამიანმა მთელი სიცოცხლის მანძილზე და თუ კი რაღაც ბიზნესებით პორჩება და აღარ დასჭირდება ახალი დაავადების გამოგონებასო არაფერი არ ითქმას წინ ძალიან ადვილია აი ასეთი სიდიარია და ჩვენი განაცემა მოხდება დასასრულს და მე მინდა ვითხრათ რომ რამდენი ონკოლოგი, წამყვანი ონკოლოგები მსოფლიოში, მათ შორის აი რამდენიმე დღეს შეხვდა ამგლოს დეიშის თხოვნა მიმართვა სენატისადმი, რომ ამოიღონ RNA ვაქცინები საერთოდ ხმარებიდან და RNA ტექნოლოგიაზე, პლატფორმაზე დამზადებული ნებისმიერი ვაქცინა იქნებოდა წამალი, იმიტომ რომ აღმოჩენილია, რომ 3 წლის შემდეგაც აი სპაიკ ცილა რომელსაც გამოიმუშავებს ვაქცინის შედეგად ჩვენი უჯრედები, აცრულის უჯრედები ცირკულირებს სისხლში და არა მარტო ცირკულირებს, არამედ გრუნდება რომელიღაც ორგანოებში და რაღაც მომენტში იწვევს ტრომბებს და ტრომბებით შემდეგ ადამიანები იღუპებიან და მე ვიხოთ რომ უახლოეს დროს მე ანტაპონტით ვკარგავ ჩემს საყვარელ ნაცნობებს და პატიციურ ადამიანებს, რომლებიც იყვნენ აცრილები. აი ამ ტრომბებით, მაგალითად, რამდენიმე დღის წინ დავასაფლავეთ მეგობარი, რომელმაც ფეხი იღრძო, გადაუტრიალდა ფეხი და დაიღუპა ტრომბით. მოვიდა ტრომბი, ეს აბსურდია. პრესის დაჭრილობა გამოიწვია ტრომბოზე. და ასეთი კურიოზული გარდაცვალებები დაიძინა არ გაიღვიზა და სამწუხაროდ ბევრი ნაცნობი არის ასეთი ჩემში და კიდევ რამე თუ მინდა ვიხრა და დავამთავროთ. კი მეთოდა დამატება აი დასაწყისში ვთქვი თუ რატომ ცდილობს ჯანმო იძულებითი ვაქცინაციის დანერგვა შემოღებას. ხა დეპოპულაცია ყოველთვის მაგრამ ეს როგორც გითხარით 74 წლის მემორანდუმით განისაზღვრა მაგრამ ჩვენ აქეთკენ თუ წამოვართ ნახავთ რომ Bill Gates-მა გამოაქვეყნა წერილი ერთ-ერთ გაზეთში სადაც 4 სიტყვაში მოცემულია მიზანიც მეთოდიც და გზაც რა ქვია ამ წერილზეც დეპოპულაცია იძულებითი ვაქცინაციის გზით დეპოპულაცია დასახული ვაქცინაცია და როგორ იძულებით ეს არის ოფიციალურად 2011 წლის გაზეთშია გამოქვეყნებული. შემდეგ მიდის მუშაობა აქტიურად ყველა სფეროში, პირველ რიგში მიდის მთავრობებთან, სახელმწიფო მთავრობებთან, იმათი გადაბირება არ ვიცი რა გზებით და ისი დაჯერებით, მატერიალური დაინტერესებით თუ სხვა რამით, ვერ გეტყვით. მაგრამ ფაქტია რომ ეს დაინტერესება
ძალიან ბევრი შემთხვევა გამოვლინდა ამერიკის შეერთებულ შტატებში და თუ გამოვლინდა სხვა სახელმწიფოებიც არ აბგონია რომ დაძროული იყვნენ და არ იყვნენ გარკვეული. ეს კიდევ უფრო ადვილია გაცილებით ამერიკაში კიდევ მაინც უფრო სხვანაირად არის საქმე და აი ეს მაგრამ ესაც დავამატებდი ხალხებთან ეს ყველაფერი ცნობილია იქ რობერტ კენედი არის მონოული ხოთა შორის ტრამპმა ერთი კარგი საქმე გააკეთა აცრები 50-60-მდე რო ადიოდა 2/3 შეამცირა. ეს ძალიან კარგია. ის შეამცირა როგორ? თუ სავალდებულო იყო, სავალდებულო. განსაკუთრებით თერმძიმები და თოთო ჩვილ ბავშვებში რა თქმა უნდა. მაგრამ ის ძალიან მეჩემლებს დაუმთავრებით რომ ეს ცნობილია. ბევრ ფაქტს ჩვენი მთავრობაც გვეუბნება სხვადასხვა სფეროზე, არ ვლაპარაკობ კონკრეტულ თემაზე. ეს ვიცით ყველა. მაგრამ სანამ დამნაშავეები დაუჟელნი მეგობრობენ, არაფერი არ გვეშველება, არავის. ახალ-ახალი შტამით გაშტება, ახალ-ახალი ეპიდემიები და პანდემიები, ახალ-ახალი ვაქცინები, უარესი და უარესი შედეგები. დამნაშავეები რომ დასაჯონ ჩვენ ქვეყანაში, ამისათვის თავიანთი შეცდომა უნდა აღიაროთ, თავიანთი არამედ არ დაჭი სადაც იმედი ვიქონიათ სხვადასხვანაირად არაფერი რაბოვა. რადგან თქვენ კენედის რეფორმებს შეეფეთ, მეც მინდა რომ ის კომენტარი გავაკეთო. ესე იგი, თუ კი იყო 17 სხვადასხვა ვაქცინა შეთავაზებული სავალდებულოდ ბავშვებისათვის, ანუ დაბადებიდან სულ 16 წლამდე, ეხლა გახდა 11 ვაქცინა, ოღონდ უკვე არასავალდებულო სახით მეგობრებო, გაითვალისწინეთ ეს, არამედ არჩევითარ. ანუ მშობელს ეძლევა უფლება, რომ თვითონ გადაწყვიტოს და როგორც არის კანონით კონსტიტუციის ჩვენთანაც და ამერიკაშიც ინფორმირებული თანხმობა უნდა იყოს. ანუ მშობელს უნდა მიეცეს მარტო ის კი არა რა კარგია და გაიკეთე, არამედ რა შეიძლება ამას მოყვეს და მან უნდა გააკეთოს არჩევანი ორ შორის მიდის იმის რისკზე რომ დაემართება თქვა წითელა, რომელიც მორჩენადია და არის საავადმყოფოები დღეს და როცა გვეუბნებიან რამდენი ხალხი იღუპებოდა მაშინ როცა არ იყო წამალი, არ იყო საავადმყოფო, არ იყო ექიმი და დღესაც თუ არის ლაპარაკი რამე ეპიდემიებზე აფრიკაში, გაითვალისწინეთ რომ ის ქვეყნებია, სადაც წყალისხი არ არის, არათუ საავადმყოფო და ექიმი და რატო ეძრებით მაშინ არ მოვიდა ამდენი პედიატრები, არავის უმკურნალობა არ უნდა ჯერ ერთი და მეორეს ძალიან ბევრი მასალა დაიდო, ახლა დადებული იყო, მაგრამ ეხლა მიეცა მსვლელობა ამასალებს, სადაც მტკიცდება, რომ აუტიზმი პირდაპირ კავშირში არის აცრებთან, აი იმ ჩვილი ბავშვების აცრებთან, რომელიც კეთდება სამშობიაროში და შემდეგ კეთდება 1 წლის თავზე 4 კომპონენტიანი წითელა წითურად მაღლას ვაქცინა. ეს გაითვალისწინეთ და ამერიკაში ეხლა უკვე ფედერალური კანონმდებლობით არავითარი დაძალება არ შეიძლება ამაზე რომ იჩივლოს, ან სკოლას უჩივლოს, ან პედიატრს წამებიანმა, მას საჯარს მიურჩიან, თუნდაც დააჯარიმებენ. მას ადამიანს პედიატრს უფლება აქვს მხოლოდ გამოწიოს რეკომენდაცია, რომ აი ეს ვაქცინა არსებობს და ხომ არ გინდა რომ გაიკეთო, იმიტომ რომ მე ვთვლი რომ კარგია. მაგრამ იქ უნდა მისცეს აიჩვენოს წააკითხოს მისი გართულებების შესაძლებელი უჩვენებები. და კიდევ ერთი რამ მინდა გითხრათ. როცა ჰეპატიტის ასრას აკეთებენ სამშობიაროში, რომელიც როგორც უკვე გითხარით, უარყო ამერიკანას კი, რუსეთში იყო, საქართველოში და ამერიკაში და რამდენიმე ქვეყანაში ჩვილების ასრა. ნორმალურ ქვეყნებში ყველგან იყო ყოველთვის 2 თვიდან ზევით ასრა და არ იყო სავალდებულო, ზოგში იყო ნებაყოფლობითში, ზოგში რამდენიმეში იყო სავალდებულო. მაგრამ უარისთმა ყოველთვის შეეძლო მშობელს ამაზე. ხელმოწერით რა თქმა უნდა. ეხლა ჩვენთან ისე გრძელდება უკვე ეს სექტემბრის მერე თითქმის 1 წელი გადის, რაც ამერიკაში დადგა ეს საკითხი და იქნა ამოღებული. ანუ ფედერალური, ანუ მთელი ამერიკის მასშტაბით. ვიღაცა არ ემორჩილება, შეიძლება ვიღაცა ემორჩილება, იგივე სკოლებში და ბაღებში აღარ აქვთ უფლება რომ მოითხოვონ როგორც სავალდებულო და ისე არ მიიღონ სკოლაში, არა და ძალიან მკაცრად იყო აცრების პრობლემა ბავშვების მიღების დროს სკოლებში და სასწავლებლებში. ეხლა ეს მოიხსნა და ის სასწავლებლები, რომლებიც არ დაექვემდებარენ 2025 წლიდან, ანუ ტრამპის მოსვლიდან ძალიან მალე
გამოვიდა კანონი მათ მიმართ, რომ ვინც ამას არ გაითვალისწინებდა, ისინი მოიხსნებოდნენ ფედერალური იმისგან დაფინანსებისაგან და ის კერძო სკოლები და სასწავლებლები, რომლებიც დაფინანსებდა, ეს მათზე ვრცელდებოდა. ნუ ახლა თუ სუპერკერძო სკოლა არის, იმას შეიძლება რაღაცა თავისი ჭკუით გააკეთოს. ეგ უკვე სხვა თემაა, მაგაზე პასუხისმგებელი ვერავინ იქნება. აი ესეთი სიტუაციაა და მე მინდა დავამთავრო ესეთი ფრაზით, რომელიც ძალიან მომეწონა, ამას იმედ წავიკითხე. აი ფლორიდის შტატში ყველა რეფორმა კენედის იასკიმან შემოიღოს ასრებთან დაკავშირებით, კვებასთან დაკავშირებით და ზოგადად ბავშვების და ადამიანების ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, იგივე ცალზე ჩინ ტრეინერებმა ამარი ფრინონ, ეს კენედის რეფორმის ფარგლებშია. ყველაფერი უპირობოდ პირდაპირ უსიტყვოდ მიიღო ფლორიდის შტატმა და მისი მთავარი ხირურგი ჯოსეფ ლაპადო, რომელიც კოვიდის დროსაც გამოდიოდა აცრების წინააღმდეგ, ამბობს ესეთ რამეს, ძალიან კარგი მიმართვა გააკეთა. მეგობრებო, შენი სხეული ღმერთის საჩუქარია და არავისაა უფლება გიგანახოს რა უნდა შეეყვანოში ან შენი შვილის სხეულში. აი ამით მინდა დავამთავრო და გაითვალისწინეთ მეგობრებო, ღვთის საჩუქარია თქვენი სხეული, ღვთის საჩუქარია თქვენი აზროვნება, თქვენი შვილი მით უმეტეს და მორავის მისცემთ უფლებას დაგამახიჯონ, დაგასახიჩონ და ჩაერიონ თქვენ არსებობაში, როგორც გონებრივში, ისე ფიზიკურში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. თუ იქნება რაღაც სიახლეები, ისე მოვაკეთებ ჩვენ გადაცემას და კიდევ ერთხელ მინდა მოგიწოდოთ შეიძინოთ ეს წიგნი. მე ძალიან მიხარია, რომ ეს წიგნი ესეთი დიდი ინტერესება გამოითქვა, რომ ავტორი განიზრუნოთ უბრალოდ რომ მესამედ გამოესწრო ეს წიგნი, თუმცა ახლა ზაფხულია და რა თქმა უნდა ამის პრეზენტაცია არ გაკეთება, მაგრამ სექტემბერში თავიდან გავაკეთებთ ამ პრეზენტაციას და მის შესაძლებლად თქვენ შეგიძლიათ გამოვასწრებთ ავტორს პირდაპირ და ის გაუკეთებს ორგანიზებას იმას, რომ თქვენ საქართველოს ფოსტით, საქართველოს ნებისმიერ კუთხეში მოგეწოდოთ ეს წიგნი. მისი ტელეფონი თუ შეიძლება გამოვაცხადოთ თქვენ ტელეფონს 593 550 400. ბატონი იაკობ ლეჟავა. და შეგვიძლია კიდევ თბილისში მოსახარ დარეკოთ და პირდაპირ წაიღოთ ესეთი ნომრიდან 593 7 515 კიდევ ახლა ცოტა წავიკითხე 593 74 51 აი ეს ორი ტელეფონია, სადაც შეგიძლიათ თუ არა და მე დამიკავშირდით და დავეხმარებით ამის ორგანიზებაში. რატომ არის ეს წიგნი აქტუალური მეგობრებო? იმიტომ რომ კი ვითომ ყველაფერი იცით, მაგრამ აქ არის ფაქტები იმის შესახებ თუ რა ხდებოდა, რა მოხდა და რატომ მოხდა კოვიდის დროს, რომელიც ჩვენ ყველამ გადავიტანეთ. ეს არის შეხსენება და ვისაც გჯერა და არაიცერით უნდა წააკითხოთ და მიაწოდოთ იმათ, ვისაც თქვენი არ ჯერა და ვინც აღდებას უკეთებს აი ამ ჩვენ ინფორმაციებს, რომ წაიკითხონ, იმიტომ რომ გაგონოს ერთი ეფექტი და წაკითხოს კიდევ მეორე და ბევრი ადამიანი დაფიქრდება. თქვენ კი არა ბევრი რაღაც ნიუანსი ამ წიგნში, რომელიც ჩვენს კი არ ვიცოდი და ჩემთვისაც ახალი იყო. რისთვისაც კიდევ ერთხელ მადლობას ვუხდი ბატონ იაკობს, ძალიან დიდი საქმე გამაკეთა და ეს წიგნი არის ისტორიული წიგნი მეგობრებო. და ყველა ოჯახში უნდა იყოს ეს ისტორიული წიგნი, რომ თქვენმა შვილებმაც იცოდნენ მერე რა მოხდა თავის დროზე და რა აღარ უნდა განმეორდეს, რა არ უნდა დაუშვან, რომ განმეორდეს. იმიტომ რომ ახალგაზრდების ფსიქიკით მანიპულირება ძალიან ადვილია და ისინი ვერ მიიღებიან, რომ აიცრენ და სიამოვნებით ლაპარაკობენ ამაზე. და გახსოვთ თქვენ ეს ლოზუნგები აიცერეთ ჩემთვის, მე ავიცერე შენთვის და ასე შემდეგ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, თქვა გამიგრძელდა. მომავალ შეხვედრამდე.